გამარჯობა მეგობრებო, დღეს მე ვიღებ ვიდეოს, ესე იგი, ალბათ გახსოვთ, რომ ანუ მე ვიღებ ახლა გადავიღე ვიდეო და ვტვირთავ მას. როდესაც აი ტვირთება გაიგებთ ყველაფერს თუ რაზეა ეს თამაში. დღეს მე გასწავლით როგორ გადმოვწეროთ Slime Rancher-ი, ალბათ ყველა იცით ეს თამაში არის სლაიმებზე და მოდი დავიწყოთ. ჩვენ უნდა შევიდეთ ჯერ ასეთ საიტზე, ასე ვთქვათ, არის ასეთ ლინკზე, რომელიც აღწერაში იქნება. დაველოდოთ, შევა ახლა. აი, შევიდა. მოკლედ ალბათ ხედავთ, თუ გახსოვთ ეს თამაში დააკვირდით კარგად ფოტოებს, ეს არის Slime Rancher-ი. ხო. ნუ, გადავიღე აქ ვტვირთავ, როგორც გითხარით უკვე. მოკლედ, როდესაც შემოდიხართ აქ, არ უნდა მისცეთ ამას. ამას არ დააჭიროთ მეგობრებო, აქ რო წერია скачать, მისცემთ ამას. ანუ არ დააჭერთ, მიიტანთ მაუსს, გამოჩნდება ესეთი რაღაცა შუაში, Slime Rancher. დააჭერთ მას. და თქვენ უნდა გქონდეთ ტორენტი, აი ესეთი და ანუ საიდან უნდა გადმოწეროთ ახლა ტორენტი? ტორენტი უნდა გადმოწეროთ ამ საიტიდან. Torrent download. შევიდეთ აქა. უტორენტ download. დაველოდოთ აქ, როგორც ხედავთ უკვე ეს გადმოწერა, ხო, აქ მისცემთ free download და გადმოწერთ ჩვეულებრივად. ახლა კი მივხედოთ ისევ Slime Ranchers. ნუ ამას დაწვებით. ორჯერ და ჩააგდებთ ტორენტში. მე უკვე გადმოწერილი მაქვს. აი აქ, ამიტომ მივცემ და მისცემთ continue-ს. აქ ამოაგდებს Slime Rancher setup-ს. ასე მივცეთ. ახლა დაველოდოთ რომ გახსნას ის. დაველოდოთ, დაველოდოთ. აქ მისცემთ yes Slime Rancher setup-ზე და აქ გამოირჩია თქვენი ენა, თავიდან იყენებენ რუსულზე, მაგრამ მე გადავაყენე ინგლისურზე და მივცეთ OK. შემდეგ გამოაგდებს ასეთ რაღაცას, მისცემთ next, აქ რომ აი აქ ამოირჩევთ, სად გინდათ რომ შეინახე ეს C დისკზე გინდათ, D დისკზე, E დისკზე, J დისკზე, რა არის ეს არ ვიცი. ნუ მე ესა მაქვს ჩაგდებული და მაგიტომ ხო, რომელსაც გინდათ ამოირჩევთ, მისცემთ OK-ს, მე მინდა D დისკი, მივცემ next. აქ ეს აუცილებლად მონიშნეთ, თუ არ ამონიშნული მონიშნეთ, რადგან ამას თუ არ მონიშნებთ ეკრანზე არ დააგდებთ თამაშს, მოგიწერთ სადაც მიეცით რომ ანუ გადმოეწერა აქ D დისკზე შეხვალთ, მაგალითად მე შევალ D დისკზე, ამას თუ არ მიუთითებ და იქ ვნახავ. ხოლო თუ გინდათ რომ ეს თამაში ეგდოს ეკრანზე, ეს უნდა მონიშნოთ. მე თქმა უნდა მოვნიშნო და next. აქ არაფერი, მიეცით ეგრევე install-ს. ნუ ეხლა მე აღარ დავაინსტალირებ და როდესაც დააინსტალირებთ, აქ ამოაგდებს finish-ს და დაწვებით და გადმოწერილი იქნება, რა თქმა უნდა. ნუ ეხლა ამას გამოვრთავ მე, იმიტომ რომ უკვე გადმოწერილი მაქვს, აღარ მინდა. აქედანაც წავშლი ამას. და ნუ მორჩა მეგობრებო, თუ მოგეწონებათ ეს ვიდეო დაალაიქეთ, დააკომენტარეთ და გამოიწერეთ ჩემი არხი. ნახვამდის.